საზოგადოებრივი brevi transportis modra u batzameti septembrie de nartge bagadet cotile basa coordinatio sabjom dresmiro, vele schvașez cu două zale. Dresul gaier cu arom sportul și gibrebebi, ma ure bliscare și chatardeba, sa coordinatio sabjom dresmo calakeps, ki de vertisia hleșe stavaza, orșabati dan vaccinatii sa mahali sebeli lataria daitreba, șerceviti principit, latariis compania ovul triurat, pulat gildoeps, vaccinire bulipirebis tu izgatamaseps, ciamuri sa prizopondi ori milion, rvasia taslars și adgens, latariat lisbolom de ovul trigaimarteba. Sameti septembrie dan, argeba sa zogaduebri. Transportul este modrauba. Orșabatidan, da, îți trebuie vaccinații, amahalisebeli, lataria. Შემთხვევითი შერჩევის პრინციპით ლატარიის კომპანია ყოველდღიურად გაათამაშებს ფულად ჯილდოებს ვაქცინირებული პირებისთვის. ყოველდღიური გათამაშების გარდა იქნება ყოველკვირეული შემაჯამებელი გათამაშება, ცხადია იქნება სხვადასხვა საპრიზო ფონდები, დაწყებული 100 ლარიდან დამთავრებული 100 ლარი და 500 ლარი გათამაშდება ყოველდღიურად, ყოველკვირეულად გათამაშდება 1000, 1500, 5000 და 10000 ლარის ოდენობის ჯილდო. Ხოლო შემაჯამებელი გათამაშება წლის ბოლოს იქნება და მისი საპრიზო ფონდი იქნება 100000 ლარი. Ამ ეტაპზე ბუნდოვანია, როდის შეძლებენ მძიმე ეპიდემიოლოგიური ვითარების ფონზე მოსწავლეების საკლასო ოთახებში დაბრუნებას. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე არ გამორიცხავს, რომ 4 ოქტომბრიდან სწავლა საკლასო ოთახებში გაგრძელდეს, რაც შეეხება უნივერსიტეტებს. თამარ გაბუნიას თქმით, მაღალი არ არის სტუდენტების ვაქცინაციის პროცესი, რის გამოც მათ აცრის დროულად ჩატარებისკენ მოუწოდებს. Tendenția aris ketil sa imedo, klebis tempi, aseve vaccinaciis procesi da pedagogebshi aris kargi machveneblebi, zogiert skolashi titkmis 60% aghcevs uke urjer vaktsinirebulta raodenoba, es procesi aktiurat gertseldeba da fikrobt rom es qualaferi shekmis karpirobas imistvis rom 4 oktobridan saskolo garemoshi daiqos stavla. Kidev upro metat saquratgeboa sa universiteto garemoshi stavlis daqebis procesi. Studentebis vaktsinaciis tempi ar არის მაღალი. Ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პედაგოგმა სწავლებთან ერთად საუნივერსიტეტო გარემოში სწავლის დასაწყებად გააქტიურდნენ სტუდენტები და რაც შეიძლება დროულად ჩაიტარონ აცრა. COVID ინფიცირებულთა მაჩვენებელი ბოლო დღეების სტატისტიკით შემცირებულია, თუმცა ექიმები კვლავ აცრის მნიშვნელობაზე საუბრობენ. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თქმით, მიმდინარეობს მსჯელობა 12-დან 16 წლამდე ასაკის იმ მოზარდების ვაქცინაციაზე, რომელთაც რაიმე თანხლები დაავადება აქვთ. Თამარ გაბუნია ამბობს, რომ საკითხზე საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მყარი პოზიციაა საჭირო. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ორსულთა ინფიცირების გაზრდილ მაჩვენებელზე და მათი ვაქცინაციის შესახებაც საუბრობს. Წელს ინფიცირებული ორსულების რაოდენობა მიაღწია 5000 თითქმის. Ერთდროულად მიმდინარე პერიოდში 40-დან 50 ორსულამდე არის ინფიცირებული, რა თქმა უნდა მდგომარეობა არის სხვადასხვა სიმძიმის, მაგრამ გარდაცვალების მაჩვენებელი იყო 0.3%. ვერ ვიტყვი, რომ ძალიან მაღალია ორსულებში ვაქცინაციით მოცვა, ჩვენ მუშაობთ ანტენატალური სერვისის მიმწოდებლებთან იმისთვის, რომ მათ სწორი განმარტება მისცენ ორსულებს ვაქცინაციის თაობაზე. Cercerobit vaccinația da să șepia mholod Pfizer-is dozi. Bolo uke 3 kuris ganmalobashi 20 dris ganmalobashi aris tendencia epid situatsiis gaumjobesebis kon khaganashi. Martalia zalyan neli tempit, magram es gzeldeba. Tsina kviras chuan khonda 4700 is parglebshi, dges velodebodit ro es una qopiliqo 3500 3700 is parglebshi, nu aris 1900 65. Ეს დაკავშირებული იყო გუშინ მთელი დღის განმავლობაში იყო სერიოზული შეფერხებები პორტალებს, შეფერხებები სერვერებზე. Საავადმყოფოებში ჯერჯერობით რჩება 1500-მდე მძიმე ავადმყოფი და მათ შორის 400-მდე ხელოვნურ ვენტილაციაზე. 50 გარდაცვლილი და 1965 ახალი შემთხვევა, ასეთია კორონავირუსის განახლებული სტატისტიკა. ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების ახალი შემთხვევებიდან ყველაზე მეტი თბილისში დაფიქსირდა. მეორე ადგილზეა აჭარა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 7917 პირი ემსხვერპლა.
ქვეყანაში შექმნილი ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო ოპოზიცია ჯანდაცვის მინისტრს პარლამენტში იბარებს. ხელისუფლების ოპონენტები ეკატერინე ტიკარაძეს მოუწოდებენ წარადგინოს მოხსენება, რას აკეთებს ხელისუფლება არსებული სტატისტიკის გასაუმჯობესებლად და რატომ იმართება პანდემია პოლიტიკურად. დეპუტატებისთვის ასევე გაუგებარია, რატომ არ იხილავს პარლამენტი პანდემიასთან დაკავშირებულ არცერთ საკითხს იმ ფონზე, როდესაც ყოველდღიურად ათობით ადამიანი იღუპება. ქართული ოცნება კი ოპოზიციას აკრიტიკებს და ministris parlamentში მისვლის საჭიროებას ვერ ხედავს. Am გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკაში, როდესაც დღეში დაახლოებით 70-მდე ადამიანი გვიკვდება. Როდესაც ხელისუფლება ვერ უზრუნველყო მართოს პანდემია, როდესაც ჩავარდნილია ვაქცინაცია. Ჩვენ რას ხედავთ, რომ პრემიერ მინისტრი, რომელსაც მხოლოდ ერთადერთი შიში აქვს, როგორ გააგდებს ბიძინა ივანიშვილი მეორედ, ეს პრემიერ მინისტრი დადის და ადამიანებს მიმართავს ცინიკურად. Და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ პატივცემულო უმრავლესობის წარმომადგენლებო და ხელისუფლება საერთოდ არ გედარდებათ საქართველოს მოქალაქეების კეთილდღეობა, არ გედარდებათ ადამიანების სიცოცხლე. იმ ვითარებაში, როდესაც საქართველომ მიაღწია ფაქტიურად რეკორდი მოხსნა მსოფლიოში სიკვდილიანობით, COVID-ის გავრცელების თვალსაზრისით, თქვენ აპირებთ, რომ ეს პლენარული სხდომა შემოიფარგლოს მხოლოდ საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებით. Ფიქრობ, რომ პირველ რიგში ალბათ ყველას აინტერესებს, რომ აქ მობრძანდეს ბატონი ივანიშვილის პირადი ექიმი, რო ყავთ დანიშნული ჯანდაცვის მინისტრად, და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად აგვიხსნას, რატო იმართება COVID-ი პოლიტიკურად ქვეყანაში, რაც დასრულდა ათასობით ჩვენი თანამოქალაქის სიკვდილით. Და გვაინტერესებს მოვისმინოთ პასუხები იმ შეკითხვებზე და პრობლემებზე, რომლებსაც ის ადამიანები აყენებენ დღის წესრიგში, რომლებსაც უკვე მრავალი თვეა თქვენი ხელისუფლება საკუთარი პიარისთვის იყენებს, გულისხმობ მაგალითად ბატონ გამყრელიძეს. ჩვენ ვართ ჭირის უფალი სახელმწიფო, რომელსაც ყოველდღიურად ეგუპება ათობით ადამიანი. Და ის, რომ სტატისტიკა მცირდება, არანაირი შეღავათი არ არის ეს იმ ოჯახებისთვის, ვინც უძვირფასესი ადამიანები დაკარგეს. Და არანაირი შეღავათი არ არის სტატისტიკის მოშველიება იმ ადამიანებისთვის, ვინც დაიღუპნენ. რას აკეთებს ამისთვის პარლამენტი? არაფერს. უბრალოდ ყველაფერს იმისთვის, რომ არ შეიმჩნიოს ეს ვითარება. დღის წესრიგს ემჩნევა, რომ ჩვენ ჭირისუფალ ვითარებაში მყოფი პარლამენტი ვართ? 1965 შემთხვევა არის დღეს გამოვლენილი დადასტურებული. ორჯერ მეტი გამოჯამთელდა, ორჯერ. აქ რო ვაქცინაციის ჩავარდნაზეა ლაპარაკი, მე მადლობა მინდა უთხრა ხელისუფალს და განსაკუთრებით პრემიერს მისი ამ ოპერატიულობისათვის და მისი ამ პასუხისმგებლიანი ქმედებისათვის თავის გუნდთან ერთად. როგორ მესმის იმ ადამიანების ზოგიერთის, რომელიც ელოდა ამ თვითმფრინავის ჩამოვარდნას, ისე როგორც სისტემის დანგრევას ელოდება დღეს რამოდენიმე ადამიანი, მე მინდა სუყოლას მათ უთხრა, კოზინასაცი ჩაუვარდებათ და არჩევნები სრულად ჩატარდება და იმ შედეგს მიაღწევს ქართველი ხალხი, რომელსაც ის ნამდვილად იმსახურებს. საშემოდგომო სესიის პირველ სხდომაზე ოპოზიციამ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით მწვავე განცხადებები გააკეთა, მათ შორის ევროკავშირის 75 მილიონიან დახმარებაზე, რომელზეც ქართულმა ოცნებამ უარი თქვა. ოპოზიციონერმა დეპუტატებმა მართველი გუნდის გადაწყვეტილებას უპასუხისმგებლო უწოდეს და თქვეს, რომ მსგავსი უთავმოყარეო ხელისუფლება ქვეყანას აქამდე არ ხოლია. დეპუტატებმა შარლ მიშელის დოკუმენტზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ ქართულ ოცნებას საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება და ვადამდელი არჩევნების დანიშვნა მაინც მოუწევს. მსგავსი უთავმოყარეო ხელისუფლება ამ ქვეყანას ისტორიულად არ ყოლია, იმიტომ რომ მრავალი თვის მანძილზე აწარმოეთ მოლაპარაკებები ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად და ახლა აღმოაჩინეთ, რომ თურმე, ესე იგი, ეს შეთანხმება კონსტიტუციას ეწინააღმდეგება. სიმართლე ძალიან წარეა და როგორც მოგიწევთ საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება, აი ზუსტად ასევე მოგიწევთ თქვენ ვადამდელი არჩევნების დანიშნა ამ ქვეყანაში, ოღონდ ეს ვადამდელი არჩევნები იქნება მართლაც წყალგამყოფი ამ ქვეყნის მომავლისთვის და აღარასოდეს, და ვიმეორებ, აღარასოდეს ეს ქვეყანა საჯიჯგნად რუსეთიდან ინსტრუქციებით მართულ ოლიგარქებს და მათ პოლიტიკურ პროექტებს ხელში აღარ ჩაუვარდებათ, ამის გარანტიას გაძლევთ. მინდა გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და მიულოცო ქართული ოცნების უმრავლესობის წევრებს,
am kleptokratiul oligarhiul regim și mati uprosis mier, ganz hadebuli, prorusuli, kursiski de uprogant, kicebis elemente bi, romelis cel mihilet bolor amudenime, kuiris manzulse. Ganz hadebe biro tumro, turme, uprogargisa samartlokonia vidre, eurocaușirs. Turme, Sakartvelos, khelisuplebas ara interesebs chveni prodasaluri kursi. Amitom, 2 oktombers, referendumze, diah, namdulat gamochndeba tkveni politikuri da psikhologiuri barieri, romelsats tkven ver gadalakhavt. 26 khmit arts ertis cineagde. Sakartvelos parlamentma konstitutsiur kanonshi shesatani tsvlilebebi pirveli mosmenit miigo. Sakonstitutsio tsvlilebebis shesabamisat momdevno 2 mozovis parlamentshi saarchevno barieri 5-dan 2%-amde mtsirdeba. Itsvleba fraktsiebis dakomplektebis tsesi da mas 7-is nasvlad 4 deputati shekmnis. Umravlesobis iniciativit proekts im punktis gareshe eqara kenji, romelits generaluri prokuroris kvalifitsiuri umravlesobit archevas ithvalisწინებს. Otsnebis gadatsqotilebit zalashi darcheba mokmedi norma romlis მიხედვითაც გენერალურ პროკურორს 76 დეპუტატი 6 წლის ვადით ირჩევს. ეს საკითხი საშემოდგომო სესიის პირველ სხდომაზე ცხარე დებატების მიზეზი გახდა. ოპოზიციის შეფასებით მართველი გუნდის გადაწყვეტილება მიუთითებს იმაზე, რომ ქართულ ოცნებას პროკურატურის დეპოლიტიზირება არსულს. ახლა როდესაც შეთანხმება არის ანულირებული, არ არსებობს არავითარი არც პოლიტიკური, არც სამართლებრივი, არც მორალური არავითარი ვალდებულება, რომ ეს სამართლებრივი სიმახინჯე აისახოს ქვეყნის მთავარ სამართლებრივ დოკუმენტში. ისევ 76 ხმით ხდება რეალურად გენპროკურორის არჩევა და ნაცვლად 6 წლისა, რაც არის გარანტია რეალურად ინსტიტუტის დამოუკიდებლობის, მისი არჩევა ხდება 1 წლით. რეალურად კვალიფიციური უმრავლესობით არ ირჩევენ თანამდებობის პირებს ევროკავშირის წევრ არც ერთ ქვეყანაში, არც ერთ ქვეყნის კონსტიტუცია ამას არ ითვლება. და რატომ იცით? Ეს არის მარტივი სამართლებრივი ლოგიკა. Თუ ჩვენ შევძლებდით, რომ 3/5 დისკვალიფიციური უმრავლესობით აგვეცჭია გენპროკურორები, ჩვენ გვექნებოდა ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ქვეყანაში დასრულებულიყო პოლიტიკური მიზნებისთვის პროკურატურის გამოყენება. Და ამიტომ თქვენ აპრიორი რომ გამორიცხავთ კვალიფიციური უმრავლესობით, ანუ 3/5 გენპროკურორის არჩევის შესაძლებლობას, მეტყოლებს იმაზე, რომ თქვენ არ გაქვთ საერთოდ იმის ინტერესი, რომ მოხდეს ამ ინსტიტუტის დეპოლიტიზაცია. Ანუ თქვენ დღეს რისი თქმა გსურთ, რომ თქვენ ახევრის წინ რაღაც ძალიან დაუსაბუთებელ სამართლებრივ აბსურდს თქვენვე მოაწერეთ ხელი და სამართლებრივი აბსურდის ინიცირება გააკეთეთ? Ანუ თქვენ ახევრის წინ ცდებოდით, როგორც იურისტი თუ დღეს ცდებით, როგორც იურისტი? თქვენ ახევრის წინ ცდებოდით, როგორც პოლიტიკოსი, ქვეყანას რაღაც ძალიან საშიშ წესს სთავაზობდით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურის არჩევის, თუ დღეს ცდებით, როგორც პოლიტიკოსი? რა თქმა უნდა, სამართლებრივ აბსურდს მოაწერე ხელი. ერთი მარტივი მიზნის გამო მაშინ ხდებოდა ინიცირება ამ განობროქტის, რომელიც შემდეგ უნდა განხილულიყო კონსტიტუციით დადგენილი პროცედურის შესაბამისად. მადლობა ღმერთს, დღეს გვაქვს ჩვენ ამ კანონპროექტის სათანადოდ განხილვის საშუალება. არამარტო კანონპროექტის ხელმოწერის დროს, უფრო ადრეც დისკუსიების პროცესშიც ვიცოდი, რომ ეს იყო სამართლებრივი სიმახინჯე და სამართლებრივი ნონსენსი. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ მნიშვნელოვანი არ არის, რომ ქვეყნის მთავარი ბრალმდებელი ივანიშვილის პირადი ადვოკატი კი არ იყოს, პოლიტიკურ ჯგუფებს შეთანხმებული პიროვნება იყოს, რომელსაც ექნება საზოგადოებრივი ნდობა, თქვენ გამოიყურებით როგორც ავტოკრატიული რეჟიმის მარიონეტი. როდესაც თქვენ ამართლებთ თქვენი მხრიდან ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების მხრიდან შემდგარ დოკუმენტზე გასვლის და ანულირების მცდელობას, თქვენ გამოიყურებით როგორც ავტოკრატიული რეჟიმის მარიონეტი. ესე იგი, ცხონებულ მამაჩემს ასე მკაფიოდრო დავერიგებინე რა არის სისულელე და რა არის სიმახინჯე და როგორ უნდა ვიცხოვროთ და როგორ არ მივიღოთ მონაწილეობა არასრულ საქმეებში, შეიძლება მეც კაცი გამოვსულიყავი. მადლობა იმისთვისაც, რომ დღეს კეთილი ბრძანდებით, მოწყალე ბრძანდებითთან ზათხართ, რომ შეთანხმება ბოლომდე მივიყვანოთ. მაგრამ ამ 20-წუთიან გამოსვლაში რა ისეთი პრობლემაა გაჩნდა, რომ ვერ ჩამოვთვალეთ ის პუნქტები, რომელზეც შევთანხმდით და გენერალური პროკურორის დანიშვნის თაობაზე ვერ შეთანხმების შემთხვევაში თქვენ, თქვენი გუნდის სახელით იღებთ პასუხისგებლობას, რომ ხარს უჭერთ იმას, რომ ამიერიდან ამ ცვლილების შეტანის შემდგომ ყოველი არჩევნები, როცა არ უნდა ჩატარდეს იგი და როგორც არ უნდა ჩატარდეს ზიგითი თუ მორიგი, იქნება პროპორციული. ბარიერი 2% და 4 კაცი ფრაქციაში, შემდეგი 2 მოწვევა. თქვით, რომ პირველი მოსმენისას ხარს დაუჭერდით ყველა პუნქტს გარდა ერთი პუნქტისა, რომელიც უკავშირდება
ვინ პროკურორის არჩევის წეს, ეს არის სამართლებრივი პასუხი. Tu gnebat politicuri pasuhi, politicuri atgei pasuhetrom, orieta sosdavot xtlandes, sakartveloshi aravitari, saparlamento archenebi arikneba. Mă minte chems kolegeb shevaxseno, gansakutrebit chems tsina gamomsvels, tsina morbets rom, soret kartuli otsnebis gadatsqvetilebi da misi nebit moxta is rom 1%-iani bunebrivi barieri datsesta tsina saparlamento archenebze da tu ore es barieri es partiebi ver iknebodnen parlamentshi shemobzanebulebi da parlamentis tsevrebi. Ხმაური და დაპირისპირება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. საშემოდგომო სესიის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოსთან დღეს დროა სამოქალაქო მოძრაობა სირცხვილიას წევრები და 20 ივნის დაზარალებულები შეიკრიბნენ. ისინი პლენარულ სხდომაზე 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით მომზადებულ ამნისტიის პროექტს აპროტესტებდნენ. Მათთვის მიუღებელია ამნისტია შეეხოს იმ პოლიციელებს, რომლებმაც მათი თქმით ადამიანებს თვალები დათხარეს. Სამოქალაქო აქტივისტები ადგილზე წარწერის გაკეთებას ცდილობდნენ, რისი საშუალებაც მათ სამართალდამცავ ma armistice, am pact da pirispireba moqva. Ai დაგვარბიეს, მოგვაყვენეს, დაზიანებები და ეხა პროტესტის უფლებასაც აღარ გვაძლევენ. თავის შეიცხალეს და ეხა აი ამ უკანონო ბრძანებას აღარ. დღეს აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი ზოგადად შეთანხმების ამ ჩანაწერთან დაკავშირებით, რომ ეს არის დანაშაული საკუთარი ხალხის მიმართ ამ ქმედებით ამნისტიის მიღებთ ქართულოს და მოგვეუბნება, რომ ამ ქვეყანაში თუ ვინ მეუდესმე მომავალში კიდევ იტყვის, რომ რუსეთი ოკუპანტია, ამას გააპროტესტებს, ისინი შესაძლოა დაარბიონ და შემდეგ მიიღონ ისეთი ფართო ამნისტია, რომელიც მოახდეს მათი დანაშაულებრივი ქმედებების ანულირებას. ჩვენ ვაფრთხილებით ოპოზიციურ პარტიებს, რომ ქართულოსების ერთ-ერთი მიზანი იყო, ასე ვთქვათ, თავისთვის სასარგებლო საკუთარი თავის შეწყალების აქტის მიღება, ხოლო დემოკრატიული რეფორმების გატარებას ის არაპირებდა. ამიტომაც მიშელის დოკუმენტი იყო ერთგვარი პოლიტიკური ხაბანგი, რომელშიც სამწუხაროდ გაებდნენ როგორც ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ნაწილი, ისე სამოქალაქო ორგანიზაციების ნაწილები და ისე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ქართულ ოცნებასთან მსგავსი დოკუმენტების ენაზე ლაპარაკს, აზრი არ აქვს. ქართულ ოცნებას არ ეპატიება ის, რაც დაუშავა ყველა იმ ადამიანს, რომელსაც ამოთხარა თვალი, კობალეთოდიანს, მაკო გომურს, სულაშვილს და კიდევ უამრავ ადამიანს. მათ ჩვენ ვეუბნებით პირდაპირ, რომ არავითარ შემთხვევაში არ ვაპატიებთ 20 ივნის და არავითარ შემთხვევაში ამ დღეს არ დაივიწყებს არავინ. მათ სურთ, რომ ტოლობის ნიშანი დასვან მშვიდობიან მოქალაქეებსა და დამრბევებს შორის, მაგრამ ეს მათ არ გაუვათ. აქციის მიზანი არის დღეს საქართველოს პარლამენტში ჩანიშნული სხდომა, რომელზეც უნდა განიხილონ 20 ივნისის ამნისტია, მესამე მოსმენ და დაამტკიცონ, რაც ჩვენთვის, როგორც 20 ივნისის დაზარალებულებისთვის, მათი ოჯახის წევრებისთვის, ჩვეულებრივი აქტივისტებისთვის არის კატეგორიულად მიუღებელი. არავითარ შემთხვევაში არ შევეგუებით ამას. სამშობლოში დაბრუნების მორიგი ანონსი და ექს-პრეზიდენტის ბუნდოვანი გეგმა. რეფერენდუმად წოდებულ არჩევნებამდე სამი კვირით ადრე მიხეილ სააკაშვილი საქართველოში დაბრუნებას აპირებს. სააკაშვილი ამ დრომდე არ ამბობს, როდის ან რა გზით დაბრუნდება სამშობლოში, თუმცა ირწმუნება, რომ ეს სწორედ ამ არჩევნებზე მოხდება. ექს-პრეზიდენტის ვიდეო მიმართვის ადრესატები უცხოეთში მყოფი ემიგრანტებიც იყვნენ. ყოფილი პრეზიდენტი მათ მოუწოდებს გამონახონ დრო და მასთან ერთად საქართველოში დაბრუნდნენ. პირადად მე ჩავალ ამ არჩევნებზე საქართველოში და ასევე მინდა მოუწოდო ყველა ჩვენ უცხოეთში მყოფ თანამემამულეს. არჩევნების დღეებში აიღეთ შეუვლება, წავიდეთ ყველა ერთად საქართველოში. ყველა კონკრეტულ გადაადგილებაზე, ყველა კონკრეტულ თარიღზე, სატრანსპორტო საშუალებაზე, რაც მე შემეხება, მე ჩაგაყენებთ, როცა ყველაფერი ეს მექნება ხელთ საქმის ყურში. სააკაშვილი ამბობს, რომ 2 ოქტომბრის არჩევნების რეფერენდუმია, რომელიც ქვეყნის დემოკრატიის ბედს წყვეტს. ქვეყნის ყოფილი მთავარსარდალი აცხადებს, რომ დაბრუნების შემდეგ რევანში არ იქნება, თუმცა ერთადერთი ადამიანი, რომელიც პასუხს აგებს, ბიძნა ივანიშვილი იქნება. სააკაშვილის დაბრუნებას აქტიურად ელოდებიან ნაციონალურ მოძრაობაში. პარტიაში ფიქრობენ, რომ ექს-პრეზიდენტი ამ არჩევნებზე ისძალა იქნება, რომელიც ოცნების დამარცხებაში გარდამტეხ როლს შეასრულებს. ქართულ ოცნებას მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლის უფრო ეშინია, ვიდრე მისი დაჭერის. Და ეს ალბათ წუხელ ძალიან ბევრმა ქართული ოცნების
liderma უკვე სახლის კარები გადარაზა დამატებითი გასაღებებით. 2003 წლიდან მან ძალიან ბევრი გააკეთა საქართველოს უკეთესი მომავლისთვის და მას აქვს სრული უფლება დაბრუნდეს იმ ქვეყანაში, რომელიც ქვეყნის წარმატებაში დიდი წვლილი აქვს შეტანილი. Vin darcha mogebuli Saakashvilis gushindeli ganzkhadebit da vis upro aqops misi kveqanashi dabruneba. Opozitsiis is natseli romelits Saakashvilis gundisagan distantsirebas mudmivad tsdilobs. Darzmnebulia rom otsneba ekspresidents mtris khatat gamoiqenebs. Mishelis dokumentze khelis momtserma partiebma Saakashvilis ganzkhadebis shinarsi dauzunes da tkves rom es opozitsiur fronts gamarjobashi khels sheushlis. Dges albat qolaze bednieri ari kartuli otsneba am ganzkhadebis mere. Cropsul mi se saptobela șechni, sehla, Mihail Saakashvili Sahita, i se mobilizează gaketeb samomčevlis. Referendumit, ardeba, heli suplebi, sulebas da rigareși arčevnevze, dar Mihail Saakashvili Sakartoloși, čamoslo, arčamoslo. Samcu harot, gușindeli, ganzhadeba, hel suplebi, supro, kartulocneba, suidre, referendumit, šedegeb. Samito, tot iteul mokalakes, gawa soro, čueni, tawari samisne. Წავიდეთ ხელისუფლების სრულების გზით 10-ულზე მეტი ჯერ როცა ეთქვი ჩამოდივარო და არ ჩამოდიხარ ჩემნაირ სკეპტიკურ ადამიანებს რაღაცების მიმართ რომელიც კითხებს ვამენ შეიძლება ეჭვი გაუშტეთ რომ შეიძლება ამჯერადაც კი ვერ ჩამოხვ. Მიხეილ სააკაშვილი თუ ჩამოვა პირობას ვდებთ რომ ჩვენ ახალნაკიდი ელექტროპორშეთი დავხვდებით და მოვიყვანთ საქართველოს პარლამენტში. Მე მგონი ჩვენ ბევრჯერ ვნახეთ ეს კინო ლელო არ ვაპირებთ რომ რაიმე ამ ტიპის temeps auqet da gauqet chveni amotsiana amorchevlis mobilizeba ert mkhriv lelos khardasaqera da meore mkhriv opozitsiuri saerto im standartis misaghtsevat rats mogitans vadamdel archevnebs am tipis ganzkhadebebi akhali araris me is mikvis kartuli otsneba da khelisupleva rato ars tavazobs mas rom ki batono gigzavnit tvitunas chamobzanit imtoro is khob გასამართლებულია და ქართული ოცნების ხელისუფლების ასე ვთქვათ ვალია ყველა გასამართლებული პირი იჯდეს ციხეში. Სააკაშვილის ჩამოსვლა არ ჩამოსვლის საკითხი, წელს ჩამოსვლის საკითხი, მომავალ წელს ჩამოსვლის საკითხი, ან რამე სხვა მსგავსი, მე არ ვიცი სხვა პოლიტიკურ პარტიებისთვის რა სწულის, მაგრამ ევროპული საქართველოსთვის არც პოლიტიკური მიზნები იცვლება და არც ამოცანები, ჩვენთვის იგივე დღის წესრიგია, ქართული ოცნება უნდა დამარცხდეს და უნდა მოვიდეს კოალიციური ხელისუფლება. Хазгасмит, რომელშიც არ იარსებებს ერთპიროვნული მართველობა. Ის გულწრფელად შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის მორიგი წინასაარჩევნო საჩუქარი მიხეილ სააკაშვილის მხრიდან. სააკაშვილს დღეს თბილისიდან ბევრი მადლობა შეუთვალეს, თუმცა მათი ძირითადი ნაწილი ქართულ ოცნებას ეკუთვნოდა. Მართველი ძალა ამბობს, რომ ამ განცხადებით ქვეყნის მესამე პრეზიდენტმა მათ დიდი პოლიტიკური საჩუქარი გაუკეთა, რადგან ეს მათი მომხრეების მობილიზებაზე დადებითად აისახება. Ოცნება ამბობს, რომ თუ სააკაშვილი ახლა მაინც გაბედავს და ჩამოვა, პოლიციას მისი დაკავება და ციხეში ჩასმა მოუწევს. Ხელს შეგვიწყობს ჩვენ მხარდამჭერების მობილიზაციაში და რა თქმა უნდა ეს დადებითად აისახება ჩვენ საარჩევნო შედეგზე. რაც უფრო პირიქით, პირიქითის პირიქით. Ცოტა მდორე წარიმართება მოგეხსენებათ ეს არჩევნები, რაც არის ერთხელ ძალიან კარგი, იმიტომ რომ 7 საარჩევნო გარემო არის ძალიან კარგი, იმისათვის რომ ჩვენ სათანადოდ შევხვდეთ უშუალოდ გენჯისხრის დღეს, რაც შეეხება, ამიტომ მობილიზაცია ფრთულია ხოლმე 7 გარემოში, თუმცა სააკაშვილის განცხადება იყო ამ შემთხვევაში ძალიან ძროული და ძალიან კარგი საჩუქარი. უკვე მე-17-ე განცხადება ხან ხმელეთით, ხან ზღვით ხანცით მოემართება საქართველოსკენ, ეგ ერთი თემაა და მეორე განცხადება რაც გააკეთა. Მე ვფიქრობ, აი პოლიტიკური უზნეობის რაღაცა პიკია, როდესაც იწყებს საუბარს ევროპული ფასეულობებით და ამთავრებს შარაგზის, ყაჩაღის გამონათქომებით, ქონების წართმევის თაობას. Ეს თავდასხმა ჟურნალისტებზე ფონიჭალაში სპეცოპერაციის გაშუქებისას მოხდა. ნარკორეალიზაციაში ბრალდებულის ოჯახის წევრები მედიის წარმომადგენლებს დაუპირისპირდნენ. დაკავებულის ახლობელმა ტევე-პირველის ოპერატორს ავტომობილი განზრახ შეაჭახა. Ხმაურიანის სპეცოპერაცია დღეს დილით დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით. თბილისში, რუსთავში, ბათუმში, ლაგოდეხსა და მარნეულში ნარკოდანაშაულისთვის 21 პირი დააკავეს, მათ შორის 18 ნარკორეალიზატორია, დაკავებულთაგან ერთ-ერთი არასრულწლოვანია, მეორე კი 18 წლის, ისინი ძმები არიან. დაკავებული ძმების მამა ამბობს, რომ ერთ-ერთ მათგანს ფოტომასალა ჰქონდა, თუმცა რა იყო აღბეჭდილი მასზე მისთვის უცნობია. დაკავებული არასრულწლოვანი დუმილის უფლებას
იყენებს და თავს დამნაშავედ არცნობს. მანქანაში იყავეს? არა, არაფერი, მანქანაში არა. სურათი აქვს რაღაცა, რა ვიცი სად. გამოძიებას აქვს სურათი ამოღებული? ხო, ჩემ შვილებია. სახლიდან არაფერი არ ამოდი? არა, არა, კაცო, სახლის მე ხელოსანი კაცი ვარ, სამი ძმა ვარ, მუშა კაცი სამსახოში მიდიოდი ახლა. და გზაში მოდიონა, გააჩერა მანქანა და ორივე დაიჭირეული. ხიდო დაშინდა. მე ზერდი, ხომა გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულები ნარკოტიკულ საშუალებებს მოქალაქეებზე სისტემატურად ყიდდნენ. სამართალდამცველებმა მართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვების ფარული აუდიო-ვიდეო ჩაწერა. სამართალდამცველებმა მათი პირადი და საცხოვრებელი ბინების ჩხრეკისას ნივთმტკიცების სახით განსაკუთრებით დიდი ოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები ამოიღეს, მათ შორის 8 ლიტრამდე ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერება. ჩხრეკისას ასევე ამოღებულია დიდი ოდენობით თანხა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად თბილისში, ლაგოდეხში, მარნეულში, რუსთავსა და ბათუმში 21 პირი დააკავა. მათ შორის 18 ნარკორეალიზატორია. მათ ბრალი განსაკუთრებით დიდი და დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვაში, უკანონო გასაღებასა და ჯგუფურად ჩადენილ უკანონო გასაღების მცდელობაში ედებათ. ისინი ნარკოტიკულ საშუალებებს თბილისში სხვადასხვა ლოკაციებზე უკანონო რეალიზაციის მიზნით ათავსებდნენ და ასაღებდნენ. სამართალდამცველებმა მათ პირადი და საცხოვრებელი ბინების ჩხრეკისას ნივთკიცების სახით ამოიღეს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები, მათ შორის 8 ლიტრამდე ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერება. დაკავებულებს ბრალი განსაკუთრებით დიდი და დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვაში, უკანონო გასაღებასა და ჯგუფურად ჩადენილ უკანონო გასაღების მცდელობაში ედებათ. დანაშაულები რბიდან 20 წლამდე ან უბადო პატიმრობას ითვალისწინებს. აქცია პერფორმანსი მერიასთან ლეიბორისტული პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ლაშა ჩხარტიშვილმა კახაკალაძე საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა აქციით მოსთხოვა. ჩხარტიშვილი თვლის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებით კახაკალაძე მოქალაქეების კოვიდ გენოციდის თანამონაწილეა. ლეიბორისტული პარტიის წევრებს ადგილზე მიტანილი ჰქონდათ სპორტული ფეხსაცმელი. ისინი თბილისის მერობის კანდიდატს და მოქმედ მერს კახაკალაძეს რიგითი მოქალაქეების მსგავსად ფეხით სიარულს ურჩევენ. კახაკალაძე არის ივანიშვილისეული კოვიდ გენოციდის სულფასოვანი თანამონაწილე და ჩვენ მისგან მოვითხოვთ ახლა მაინც უზრუნველყოს ტრანსპორტის დაუყოვნებლივ გახსნა, რა თქმა უნდა, სათანადო რეგულაციებით. მანამდე კი, თუნდაც დარჩენილ საათებში და იმედია დროულად შეასრულოს ამ მოთხოვნას ახლა მაინც, ჩვენ მას მოუწოდებთ იაროს ფეხით, იმიტომ რომ ფეხით დადიან მოხუცები, ფეხით დადიან ორსულები, ფეხით დადიან შიშველმოპირები და ამას ეწირება ბევრი ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლეც კი. ვირუსულ კოვიდ გენოციდს დაამატეს სოციალური საშიშილო კოვიდ გენოციდი და ამ ყველაფრის გამო მათ ადრე თუ გვიან პასუხი მოეთხოვება და ერთსაც დავამატებ. ჩვენ გვაქვს ინიციატივა, რომ გამარჯვების შემთხვევაში მერიც, საკრებულოს თავმჯდომარეც და ყველა მაღალჩინოსანი ივლის ფეხით, ხოლო მანქანები და ბენზინის ფული მოხმარდება ხალხს. სატვირთო ავტომობილების მძღოლები, რომლებიც საერთაშორისო გადაზიდვებზე მუშაობენ, დღეს ბათუმში შემოსავლების სამსახურთან შეიკრიბნენ. ითხოვენ გაუქმდეს შეზღუდვა და საზღურის კვეთა დამატებითი ბიუროკრატიის გარეშე შეძლონ. მძღოლები ამბობენ, რომ სარფის საბეჟოდან თურქეთში გადასვლისთვის მათ სპეციალური ნებართვის აღება ყოველ ჯერზე სჭირდებათ, რასაც მუდმივად ვერ ახერხებენ და გადაზიდვები უგვიანდებათ. თუ აქციას რეაგირება არ მოყვება, მძღოლები ფართო მასშტაბიან აქციას აანონსებენ. მოიტანონ ეს ნებართვები და ხალხი მუშაობთ. ჩვენ სხვა რამეს არ მithkhovt. ჩვენ თვითონ გვაქვს სამუშაო სისტემა აწყობილი და ყველაფერი. ჩვენ მუშაობთ და მაგასაც არ გვაძლევენ. აი თუ არ მოგცემთ დაზმოს, მაშინ გადაგვიხადონ ბანკის ფულები რა. აი 20 დღეა რომ დგავართ, ცუ 10-ში ბანკები მოგვიწევს ყველას უკვე. რითი უნდა გადავიხავ? აქ დგომით? ელემენტარულ საკითხზე საუბარი, რომ მათ მიეცეთ ნებართვა საქართველოს ტერიტორიიდან სხვადასხვა ქვეყნებში სატვირთო, ესე იგი ტვირთის გადატანის უფლება და სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს ელემენტარულ საკითხებს. თელ პასუხისმგებლობას ამ შემთხვევაში ვაკისრებს სახელმწიფოს ხელისუფლებას და ეს არის გამაფრთხილებელი აქცია და თუ ამ აქციას რეაგირება არ მოყვება, შემდეგი აქცია იქნება უფრო მასშტაბური.
Europoli საქართველოს ტელეკომპანია იმედ საარჩევნო ვიდეოს გაშვებაზე უარის თქმის გამო უჩივის, როგორც პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა გიორგი ნონიაშვილმა თქვა, მათი ვიდეო არანაირ კანონს არ ეწინააღმდეგება. Ამასთანავე ევროპული საქართველო მზადაა ტელეკომპანია შესთავაზოს განსხვავებული ტონისა და შინაარსის ვიდეო, რომელიც შექმნილი იქნება ქართული ოცნების რიტორიკის მიხედვით. Ტელეკომპანია იმედმა 25 აგვისტოს გამოაქვეყნა განცხადება, რომლის მიხედვითაც ევროპული საქართველოს წინა საარჩევნო პოლიტიკურ რეკლამას ეთერში არ გაუშვებენ. Ამის მიზეზად კი სიძულვილის ენა დაასახელეს. Განცხადების მიხედვით ევროპული საქართველო პირველი პარტია, რომელსაც იმედი ეთერს არ დაუთმობს. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ტელეკომპანია იმედს უჩივლოთ და საჩივარი შევიტანოთ საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში და ამასთან დაკავშირებით ვიდაოთ. Მე მინდა გაგახსენოთ, რომ წინა არჩევნებზეც ტელეკომპანია იმედმა ასევე უსაფუძვლოდ უარი თქვა ევროპული საქართველოს ვიდეორგოლის გაშვებაზე. Თუმცა ორივე შემთხვევაში არ არსებობს არანაირი საკანონმდებლო საფუძველი და ჩვენი ვიდეორგოლი დღესდღეობით არ ეწინააღმდეგება არც მაუწყებლობის შესახებ კანონს, არც რაიმე სხვა კანონს, მათ შორის გამოხატვის თავისუფლების შესახებ ნორმებს, ის გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში ჯდება. ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის მერობის კანდიდატი ანზორ მელია წინა საარჩევნო შეხვედრებს აგრძელებს. ამჯერად ის კოლხიდის ქუჩის მოსახლეობას შეხვდა. მელია ამბობს, რომ მისი მენეჯერული თვისებები რეგიონს განვითარებაში დაეხმარება. შეხვედრაზე ზუგდიდის პრობლემებსა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრეს. ბრძოლის შრომის შედეგად მივაღწიე ამ წარმატებას, რამაც ჩემი კლინიკა გახადა ერთ-ერთი საუკეთესო როგორც თბილისში, ისე ზუგდიდში და მერსაც მენეჯერული თვისებები უნდა ქონდეს, რომელსაც მე გამოვიყენებ. შევკრიბავ ისეთ გუნდს, რომელიც მალე აღორძინებს ჩემს საყვარელ ქალს. გამომდინარე პროფესიიდან, თავისი საქმიანობიდან, თავისი ცხოვრების, აი ყველა მომენტი ხმერტო რა ვიცი, ალბათ ეს მგონი აი ბატონი ანზორისნაირი და ნიკოსნაირი ადამიანები მარტო საქართველოს კი არა, დედამიწას გადაარჩენენ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ვიზიტით ვენაში იმყოფება, სადაც პარლამენტის სპიკერების მეხუთე მსოფლიო კონფერენციაში იღებს მონაწილეობას. საუბრის მთავარი თემა ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაცია, ხოლო აზიური და აფრიკული ქვეყნების პარლამენტების თავმჯდომარეებთან კახა კუჭავა ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკაზე, საპარლამენტოშორისო და სავაჭრო კავშირების კიდევ უფრო გაღრმავებაზე ისაუბრებს. კუჭავა უკვე შეხვდა მის ესტონელ კოლეგას, საუბარი შეხო საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ ვიტ არებას. კახა კუჭავამ იური რა და საქართველოსში მოახლოებული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზეც მიაწოდა ინფორმაცია. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ შეხვედრები გამართა სომხეთის პარლამენტის და კამერუნის პარლამენტის თავმჯდომარეებთანაც. გვექნება რა თქმა უნდა ორმხრივი შეხვედრებიც ყველა იმ ქვეყანასთან, რომელიც უმნიშვნელოვანესია საქართველოსთვის შეხვედრები, ისეთები როგორც იქნება მაგალითად ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტთან და მეგობრობის ჯგუფის წევრებთან. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თან თუ გავითვალისწინებთ იმ კონტექსტს, რომ არჩევნები გვექნება მალეს, რომელზეც ყურადღება ძალიან მაღალი არის და ველოდებით ეუთოსგანაც სადამკვირვებლო მისიას. ვისაუბრეთ ჩვენს ნატოში ინტეგრაციის გეგმებზე და რა თქმა უნდა აღმოსავლეთ პარტნიორობის მომავალზე. ჩვენ გამოხატეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი სურვილი, რომ ასოცირებული ტრიოს ქვეყნებს, საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას, ევროკავშირის მხრიდან მიექცეს მეტი ყურადღება და იყოს მეტი ინსტრუმენტები იმისათვის, რომ ეს ქვეყნები უფრო მალე დაუახლოვდნენ ევროკავშირს. ვაწოდეთ ძალიან მოკლედ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ტარდება ადგილობრივი არჩევნები და იმასთან დაკავშირებით, რომ ოდირის მისია იქნება, რომელიც დააკვირდება.